აქედანაც სირცხვილია 20 სექტემბერს გამოდი გარეთ. ამ სახელწოდებით გორში ადგილობრივმა აქტივისტებმა ციხეზე აქცია პერფორმანსი მოაწყეს. მათ კიდევ ერთხელ დაგმეს 20 ივნისის მოვლენები და გიორგი გახარიას პრემიერ-მინისტრად წარდგენა გააპროტესტეს. დღევანდელი ეს აქცია პერფორმანსი მიზნად ისახავს იმას, რომ ხელისუფლებას შევახსენოთ კიდევ ერთხელ, რომ ვაპროტესტებთ იმ ქმედებებს, რომელიც განხორციელდა საქართველოში 20 ივნისის ღამეს, გავრილოვის ღამეს. მათ შორის ვაპროტესტებთ კიდევ ერთხელ, რომ ბატონი გახარია, რომელიც არათუ არ უნდა დაწინაურდეს და არ უნდა გადავიდეს პრემიერ-მინისტრის თანამდებობაზე, არამედ მან უნდა აიღოს სრულყოფილი პასუხისგებლობა და აგოს კანონის წინაშე პასუხი ჩადენილი დანაშაულის გამო, რომელიც მან გავრილოვის ღამის ჩადენით შესთავაზა საზოგადოებას და კიდევ ერთხელ მოუწოდებს საზოგადოებას, რომ გააქტიურდნენ 20 სექტემბერს. იგეგმება ფართომასშტაბიანი გამოსვლა, ფართომასშტაბიანი პროტესტი, ისევ და ისევ ანტისაოკუპაციო მოძრაობა ორგანიზებული სირცხვილიას მიერ და რა თქმა უნდა ძალიან განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი იქნება, რომ აქედან, სწორედ გორიდან, ქალაქიდან, რომელიც იბომბებოდა, ქალაქიდან, რომელიც მუდმივად ოკუპაციას ებრძვის, ადამიანებმა აიღონ პასუხისგებლობა და შეუერთდნენ დაგეგმილ აქციას 20 სექტემბერს უკვე თბილისში პარლამენტის წინ. დღეს ჩვენ ვაპროტესტებთ გიორგი ხარიას კანდიდატურას პრემიერ-მინისტრის თანამდებობაზე და გვინდა შევახსენოთ კიდევ ერთხელ, რომ სირცხვილია, მიუხედავად იმისა, რომ თვეების განმავლობაში ვუმეორებთ, რომ სირცხვილია ეს ქმედებები, რაც მან 20 ივნისის ღამეს განახორციელა. ადგილობრივი აქტივისტები ცდილობთ, რომ ხელისუფლებას უთხრათ და საზოგადოებას უთხრათ ის სათქმელი, რომელიც საზოგადოების დიდ ნაწილს აწუხებს. ეს არის გახარიას პრემიერ-მინისტრად წარდგენის საკითხი, ვინაიდან რადგანაც ჩვენ ყველას გვახსოვს რა მოხდა 20 ივნისს, როგორ დაარბის ანტისაოკუპაციო აქცია და ამის შემდგომ ჩვენ მოსახლეობის დიდი ნაწილი ითხოვდა, რომ გახარიას ეგო პასუხი და პოლიტიკური ფასი გადაეხადა და განამდგარიყო თანამდებობიდან. თუმცა სანაცვლოდ ამის ის შემოგთავაზეს ახლა პრემიერ-მინისტრად და ვფიქრობ, რომ ეს არამხოლოდ სირცხვილი, არამედ დაცინვაც არის საზოგადოების და შესაბამისად ჩვენ სიმბოლურად პერფორმანსით ვამბობთ გორიდან ამ სათქმელს, ამ ისტორიული ძეგლიდან. აქციის მონაწილეებმა მოუწოდეს ყველას, განსაკუთრებით კი გორელებს, რომ 20 სექტემბერს დაგეგმილ ანტისაოკუპაციო აქციას შეუერთდნენ, რომელიც პარლამენტის წინ დედაქალაქში გაიმართება.